როგორც იქნა ჟრიამულის და მხიარულების დრო ჩვენს არხსაც დადგა და სიხარულით გატყობინებთ იმას, რომ Music Box-ის ეთერში ახალი საბავშვო გადაცემა Top Kids იწყება. მუსიკალური კლიპების ჩარტი, რომელშიც თავიდან ბოლომდე ნიჭიერი პატარები იქნებიან ჩართული, რუსკა ხვედელიძეს პატარა დამხმარესთან ერთად მიჰყავს. ძალიან მიხარია, რომ Music Box-ის ეთერში იწყება ახალი გადაცემა Top Kids-ი, რომლის წამყვანი ვიქნები მე და ჩემი პატარა თანაწამყვანი იქნება Teko. ანუ რა ხდება, Top Kids-ის მუსიკალური ხუთეული იქნება, შესული იქნება ძალიან ბევრი კლიპები, სიმღერები და რა თქმა უნდა, ამაში მონაწილეობენ ყველა ფერში ბავშვები. ყველაზე რეიტინგული კლიპების პრემიერები, ყველაზე ნიჭიერი პატარები და მხიარული წამყვანები. ამ ყველაფერს გადაცემა Top Kids ყოველ შაბათ დღეს დღის პირველ საათზე შემოგთავაზებს. ხოლო თუ მათ რიცხვში შედიხართ, ვინც თვლის, რომ ოჯახში მომავალი მომღერალი ეზრდება, გეტყვით, რომ Top Kids თქვენს პატარასაც ელის. Top Kids-ი არის გადაცემა ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის. ფიქრობთ, რომ ყველა ერთად ძალიან ვიხალისებთ, იმიტომ რომ იქნება ბევრი მუსიკა, ვიდეო კლიპები, მუსიკალური სტუდიები, რომლებიც მუშაობენ ბავშვებთან, ასევე იქნებიან ჩვენი ინტერესების არეალში. იმედი გვაქვს, რომ ვითანამშრომლებთ და შესაბამისად ველით ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ბავშვს თუ მშობელს, რომელიც მზად არის, რომ გამოჩნდეს Top Kids-ის ეთერში და მზად არის ჩვენთან ერთად იხალისოს. რუსკა ხვედელიძესთან ერთად გადაცემას პატარა თანაწამყვანის გაუძღვება. გოგონები ხუთ საუკეთესო რგოლს გამოავლენენ. გეტყვით იმასაც, რომ გადაცემა მუსიკალური სტუდიების პოპულარიზაციისთვის კეთდება. ნებისმიერ ბავშვსთან თუნდაც მუსიკალური სტუდიის ახსაზრდელს ჩვენთან ვიდეოს მოტანა შეუძლია, რომელიც მთელი თვის განმავლობაში ეთერში იტრიალებს, ხოლო საუკეთესო უკვე Top Kids-ის ჩარტში მოხვდება. გადაცემა იქნება დაყოფილი რამდენიმე ბლოკად. პირველ ბლოკში იქნება სიუჟეტი მუსიკალურ სტუდიებზე, რომლებიც მუშაობენ და ასწავლიან ბავშვებს სიმღერას თუ ცეკვას. მეორე ბლოკში იქნება ჩარტი Top Kids-ი. ანუ ეს არის ძალიან ბევრი ჩარტი არის მუსიკალური კლიპები და შემდგარი, მაგრამ ეს არის დიდების ჩარტი და ეს არის პატარების ჩარტი. გადაცემას ეყოლება სრულიად ახალი სახე. ეს არის გოგონა, სახელად რუსკა ხვედელიძე, ხოლო მისი თანაწამყვანი იქნება ასევე ნებისმიერი ბავშვი, რომელიც გამოხატავს სურვილს, რომ გახდეს რუსკას თანაწამყვანი. ანუ დღეს ერთი ბავშვი იქნება, შემდეგ კვირას უკვე მეორე და ასე შემდეგ. გადაცემა Top Kids მზადაა მუსიკალურ სტუდიებთან თანამშრომლობისთვის, ასე რომ Top ბავშვებს და მათ, ვისაც ბევრი მხიარულება და მუსიკა უყვარს, ამიერიდან ყოველ შაბათ დღეს პირველ საათზე გადაცემა Top Kids ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში ელის. Teko, უთხარი მაყურებელს, რა იქნება Top Kids-ში? Top Kids-ი იქნება მუსიკალური პრემიერები, კლიპები და ბევრი მხიარულება. Kids-ი ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის. შაბათს პირველ საათზე Music Box-ზე.